ამ ეზოში ცხოვრობ რუსთაველის 22-ში, ჭუბერის უღელტეხილით ჩამოვიდა ჩემი ოჯახი, ილია და სანდრო თოფურიების დედა, ბებიები, ბაბუები იქიდანაც ყველა ჩამოსულები. და სიმართლე გითხრათ, ძალიან სიმშვიდე ვიგზენით ამ ეზოში. აქ ცხოვრობს ისეთი ოჯახები ძირითადად, როგორიც იყო ძველი ქართული წესების სოფელში და ქალაქში, რომ ბებიები, ბაბუები ერთად ცხოვრობდნენ და ერთობლივად დიდენ მომავალ თაობებს და სხვათა შორის ბევრი კარგი თაობა გაზრდილა ამ სახლში. ამ ეზოში იზრდებოდა სანდრო და ილია თოფურიები, რომელიც უკვე დღესდღეობით მსოფლიო გაიცნეს ორი ძმები. ამდენი სტრესის მერე, ამ ომის მერე სიმშვიდე ვიგზენით. მაგრამ ამ ბოლო დროს მაინც რაღაც სიმშვიდე ვერ ყვება მოხუცებულობ ძირითადად. უცხო მანქანები შემოდიან, რომელიც არაფერი საქმიანობა არ აქვს ჩვენ ეზოში საერთოდ. მიმდინარე წლის დასაწყისში მიმართეთ ქალაქ რუსთავის მერიას, რომ დახმარებოდნენ. კონტაქტი არ გამოვიდა 2-3 თვე ველოდეთ, მერე ჩვენი მეზობლები იზოლებული გავხდით, რომ ეგრეთ წოდებული შლაგბაუმი დაგვეყენებია ჩვენი ეზო შემოსასვლელში. და ცოტა დამშვიდა სიტუაცია, მაგრამ გარკვეული ძალები ისევე ცდილობენ, რომ რაღაც პრობლემები შეგვიქმნა. ჩემთვის როგორც სამი შვილის დედისთვის მთავარი ბავშვთა უსაფრთხოებაა. არ იყო დაცული წლების განმავლობაში, რადგან ეზოში მაღალი სიჩქარით გადაადგილდებოდნენ ავტომობილები. მერის ჩართულობით დავაყენეთ ეგრეთ წოდებული მწოლიარე პოლიციელი, მაგრამ არ გაამართლა. მაინც გრძელდებოდა მაღალი სიჩქარებით ავტომობილების გადაადგილება. შემდეგ უკვე მივმართეთ 24 მოსახლემ ისევ მერიას, რომ დაგხმარებოდა და დაგვეყენებინა წესების გადაცვით შლაგბაუმი, მაგრამ ამაზე არ მოხდა დროული რეაგირება. ვრცელდება არასწორი ინფორმაცია, თითქოს გადაუდებელი სამსახურების საჭიროების შემთხვევაში შეუძლებელი იქნება 112-ის მანქანების ეზოში შემოსვლა. გარწმუნებით ამის შესახებ ჩვენ საკმაოდ ბევრი ვიფიქრებთ, ვიდრე ეგრეთ წოდებული შლაგბაუმის დაყენებას გადავწყვეტდით, რამდენად შესაძლებელი იქნებოდა ეს მომხდარიყო. მხოლოდ ერთი მხრიდან არის ჩაკეტილი, მეორე მხარე აქვს თავისუფალი. გარდა ამისა, ბინის ყველა სადარბაზო გადის ქუჩის მხარესაც. ვფიქრობ, 24 ოჯახის უსაფრთხოების ინტერესები გაცილებით მნიშვნელოვანია, ვიდრე ერთი კერძო ბიზნესის ბიზნეს ინტერესები. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არანაირად ხელს არ უშლით ბიზნესს, გათვალისწინებულია მათი ინტერესებიც და საერთოდ ვერ ხვდები, რატომ ქმნის ეს პრობლემას ბიზნესთვის. ჩვენ მზად ვართ ქალაქის ხელმძღვანელობასთან კონსტრუქციული თანამშრომლობისთვის. ვფიქრობ, მათთვის ყველაზე პრიორიტეტული უნდა იყოს მოქალაქეების უსაფრთხოება და მათი სურვილების გათვალისწინება.